თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ კისისხევის კულტურის სახლში კინოთეატრი გაიხსნა. კინოთეატრის გახსნა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ინიციატივით რეგიონალური განვითარების პროექტის ნაწილია. კინოთეატრის გახსნასთან დაკავშირებით ანიმაციის განვითარების ფონდმა ადგილობრივებისთვის ანიმაციური ფილმების ჩვენების უფასო სეანსი გამართა. კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მოადგილის ბადრი ბაგრატიონ გრუზინსკის განცხადებით, ახლად გახსნილ კინოთეატრში ბავშვებისთვის დილი საათებში ქართული ფილმების უფასო ჩვენებები გაიმართა. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ინიციატივით რეგიონალური განვითარების პროექტის ფარგლებში წლის ბოლომდე კიდევ 10 მსგავსი კინოთეატრის გახსნა იგეგმება. 5 კინოთეატრი უკვე საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, ესე იგი დავაფუძნეთ. უბრალოდ დღეს არის პირველად იხსნება კისისხევში, არის ბოჭში, მარტვილში, გორში და ასე შემდეგ. და კიდევ 10 კინოთეატრი გაიხსნება წლის ბოლომდე. Rato, იმიტომ რომ კულტურის სამინისტროში ერთ-ერთი პრიორიტეტი არის წელევანდელი რეგიონალური განვითარების პროგრამა და დახმარება რეგიონებისთვის. თელავის მუნიციპალიტეტი და მათ შორის კისისხევის კულტურის სახლი აღმოჩნდა ის პირველი მერცხალი, სადაც ბინას დაიდებს ეს მშვენიერი კინოთეატრი, რომელსაც ექნება არამხოლოდ კულტურული, არამედ საგანმანათლებლო ფუნქციაც. Და ყველა კინოს მოყვარულს და ყველა ინტელექტუალს ექნება საშუალება, რომ გაიფართოვოს თავისი თვალსაწიერი. ბავშვებს ძალიან უყვართ მультფილმები. ისინი მოკლებული არიან განსაკუთრებით რეგიონში. ბავშვები მოკლებული არიან ასეთ ღონისძიებებს და ჩვენი ფესტივალი, ჩვენი ფონდი ემსახურება აი ამ საქმეს, რომ რაღაცნაირად შევავსოთ ეს ცარიელი ადგილის, თუ შეიძლება ესე ითქვას, ბავშვებს მისცეთ საშუალება მოვიდნენ კოლექტიურად კინოდარბაზებში, დიდ ეკრანზე ნახონ ანიმაციური ფილმები. მოსახლეობა დაბრუნდება კულტურის სახლში, მოსახლეობა განვითარდება, რაც ქვია. ახალგაზრდობა პირველ რიგში დაიწყებს სიარულს კულტურის სახლში და ცენტრი, სადაც იქნება ფილმები, სადაც ჩატარდება კონცერტები, არამარტო ფილმები იქნება აქ, არამედ ჩამოვიდა ისეთი აპარატურა, სადაც ნებისმიერი კონცერტი ჩატარდება, ნებისმიერი ანსამბლი ჩამოვა და ჩვენ უმასპინძლებთ